პრეზიდენტის ამ განცხადებასთან დაკავშირებით დამატებითი კომენტარი გააკეთეს ნაცინალურ მოძრაობაში მმართველი პარტიის წევრების განცხადებით თავარი საფრთხე ამჯერად სამხედრო სწავლება კავკაზ 2012-ა. დეტალებით მალხაზ ჭკადუა ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. მალხაზ გისმენთ. მართველ გუნდში ფიქრობენ, რომ მთავარი საფრთხე საქართველოსთვის ამჯერად 2012 წლის რუსეთის წვრთნები არის, რომელიც გაემართება საქართველოს სახელმწიფო საზღვრის სიახლოვეს. საუბარია კავკაზ 2012-ზე, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური სწრაფობა ექნება რუსეთის არსებობის ისტორიაში. სწორედ ამ საფრთხეს განიხილავენ პრეზიდენტის განცხადების კონტექსტში მართველ გუნდის წარმომადგენლები. ისინი არიწყებენ იმას, რომ კრემლის ინტერესები დიაბან ქართული ოცნების ინტერესები და ხომ რომ კრემლის ინტერესების გამტარებელი ამ შემთხვევაში ქართული ოცნება თუ რა გვითხრა წუთის წინ აკაკი მინაშულმა ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში შემოგთავაზოთ. ეს ჩვენ ნახეს ბაბიძნეევიშვის განცხადება, თუ ის ამართებს რუსეთის პუტინის განცხადებას, განცხადებას, რომელიც პუტინმა რუსეთის პრეზიდენტმა გააკეთეს. ეს არის ძალიან სავალალო, ძალიან ცუდია, როდესაც საქართველოს მოქალაქეები ქართულოს მასში რამოდენიმე ძალიან ცასხად აფიქსირებენ პოზიციას, მათ ეს რომ თითქოს საქართველომ დაიწყო. ეს არის განცხადება, რომელიც არის საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ და ძალიან სამწუხაროა, რომ ქართული და საქართველოს მოქალაქეები ეს ტიპის მოქმედებებს ახორციელებენ. ეს განცხადება აკაკი მინაშულმა გააკეთა მმართველი გუნდის ოფისში, სადაც რამდენიმე წუთის წინ ასევე მმართველი გუნდის პრესსპიკერმა ჩიორა თაქთაქიშვილმა გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, თუ რას აპირებს ნაციონალური მოძრაობა წინასაარჩევნოდ ადმინისტრაციული რესურსის მაქსიმალურად შესაზღუდავად. მან განაცხადა, რომ ცესკოსთან ერთად მართველმა პარტიამ შეიმუშავა სპეციალური სახელმძღვანელო, რომელიც უკვე დაურიგდათ მმართველი გუნდის ადგილობრივ ოფისებში. იქ არის განმარტებული, რა არ უნდა გააკეთოს მმართველი გუნდის წარმომადგენლებმა, აქტივისტებმა თუ მოხალისებმა იმისთვის, რომ მისი საქმიანობა არ ჩაითვალოს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებად. ასათად ჩვენ ჩიორა თავთაქიშვილს ვთხოვეთ, გააკეთებინა კომენტარი ორ საკითხზე. ერთი ეხება სამცხე-ჯავახეთში, კერძოდ ასპინძის რაიონის სოფელ ხიზაბავრაში ერთ-ერთ საბავშვო ბაღში გახსნილ მმართველი გუნდის პარტიის ოფისს და შტაბს. ჩიორა თავთაქიშვილმა განაცხადა, რომ ამაზე ინფორმაცია არ აქვს, თუმცა მადლობა გადაგვიხადა ინფორმაცია მივაწოდეთ და ის დაგვიდა, რომ აუცილებლად მოიკვლევდა ამ საკითხს. მეორე თემა კითხებოდა ვანში 8 აგვისტოს დაშვებული დროშების ფონზე გამართულ ცეკვათამას. 12 საათიან მეცხრე არხის 12 საათიან გამოშვებაში მაყურებელმა იხილა, თუ როგორ ერთობოდნენ ახალგაზრდები და ადამიანები მმართველი გუნდის წარმომადგენლები ვანის ცენტრალურ მოედანზე, სადაც განთავსებული არის ნაციონალური მოძრაობის ოფისი დაშვებული დროშის ფონზე, თუ რა გვიპასუხა ჩიორა თაქთაქიშვილმა და რა კომენტარი გააკეთა, შეგვიძლია პირდაპირ ეთერში შემოგთავაზოთ. ნამდვილად ვერ გავაკეთებ ამ საკითხზე ინფორმაცია, ჩვენთვის არ არის ცნობილი ეს ინფორმაცია, ეს კადრები ბუნებრივია, შესაბამისი კადრების გაცნობის შემთხვევაში მოგახსენებ ჩემს პოზიციას. 7 და 8 აგვისტო გახლდათ დღეები, როდესაც საქართველოს ერთიანმა ნაციონალურმა ყველა პარტიას შესაძა ეს დრო გამოგვიყენებინა იმისთვის, რომ მიგვეგო პატივი გაცვლილი გმირების ხსოვნისათვის. ძალიან სამხარო არის, რომ ერთადერთი პარტია, რომელმაც ძალიან აშკარად დაარღვია ეს შეთანხმება, გახლდათ სწორედ ქართული ოცნება, რომელმაც ეს პერიოდი ძალიან სამართლიანად ჩემი აზრით გამოიყენა სწორედ იმ პროპაგანდის წარმოებისათვის, რომელიც არის რუსული პროპაგანდა და ითვალისწინებს საქართველოს დანაშაულებას რუსულ აგრესიაში. ამ აგრესიას არ უარყოფს თავად რუსეთის ხელისუფლება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მართველი პარტიის პრესკერმა პრესკონფერენციის ბოლოს განმარტა, რომ საზოგადოებას დამატებით ინფორმაციას მიაზრის იმასთან დაკავშირებით, თუ კიდევ რას გააკეთებს მართველი გუნდი წინასაარჩევნოდ ადმინისტრაციული რესურსის მაქსიმალური გამოყენების ასევე მაქსიმალურად შესაზღუდავად. სოსო. დიდი მადლობა, მალხაზ ჭკადუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.